საკონსტიტუციო სამართალზეა დაგვიწერეთ. მოგესალმებით, თქვენ ტელეკომპანია დიას უყურებთ თქვენს წინაშე, აქ გადაცემა თავისუფალი სივრცე, მე კი მისი წამყვანი თამარ ადვაძეა. დღეს ჩვენი გადაცემის თემა არის ასეთი, ჩვენ ვსწავლობთ კონსტიტუციას, ასე ქვია პროექტს, რომლის ფარგლებში ჩატარდა სასკოლო ოლიმპიადა. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან გორის მუნიციპალიტეტის, ქალაქ გორის მერიის, მოსწავლე ახალგაზრდობის კულტურულ საგანმანათლებლო ცენტრის განათლების მეთოდისტი და ამავდროულად პროექტის ხელმძღვანელი, ქალბატონი მაია კალმახელიძე და ანა კორინთელი, პროექტის მონაწილე. ანამ რამდენიმე დღის წინ დაამთავრა მეთოდე საჯარო სკოლა. მოგესალმებით, მადლობა სკოლის პროექტის შესახებ რომ გითხრათ და ამავდროულად მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობა გიხდით მობრძანებისათვის და მივესალმები დიას მაყურებელს. ეს გახლავთ სამართალწარმოების ოლიმპიადა, ჩვენ სწავლობთ კონსტიტუციას, ასე ქვია ამ პროექტს. პროექტი დაიწყო გასული წლის ოქტომბრის თვეში, და დასრულდა 20 მაის ფინალური ტურით. პროექტი ხორციელდება 3 ეტაპად, ეს არის შესარჩევი ტური, სადაც ჩართული იყო გორისა და გორის რაიონის დაახლოებით 45 სკოლის მოსწავლეები, თითო გუნდი დაკომპლექტებულია 6 მოსწავლისაგან. შემდეგ გაიმართა იანვრის თვეში, ჰქონდა ჩვენ უკვე ნახევარფინალური ტური, სადაც ნახევარფინალურ ტურში გადასული იყო გორისა და გორის რაიონის საჯარო სკოლების 14 გუნდი, ხოლო ფინალურ ტურში გადავიდა უკვე 4 გუნდი, როგორც აღნიშნეთ. ეს პროექტი ჩვენთან დანერგა გორში ცნობილმა პედაგოგმა, ქალბატონმა ლელა კაკაშვილმა, მაშინ ჩვენთან არსებობდა სამართალწარმოების კლუბი და სამოქალაქო განათლების კლუბი და ქალბატონმა ლელამ დაიწყო ამ პროექტის განხორციელება. შემდეგ უკვე, ვიცი, რამდენად ღირსეულად ვაგრძელებ უკვე მე ამ პროექტს. ეს პროექტი ხორციელდება გორის სახელმწიფო სასწავლო უნივერსიტეტთან ერთად, გვეხმარება იურიდიული კლინიკა და იურიდიული ფაკულტეტი ამ უნივერსიტეტის, მათი სტუდენტები არიან სწორედ ამ პროექტში ჩართულები უკვე როგორც მოსამართლეები და არა მარტო მათი სტუდენტები, ამ პროექტის მონაწილე მოსწავლეები ამჟამად უკვე მონაწილეობას ღებულობენ ჩვენთან, როგორც უკვე მოსამართლეები თბილისის სახელმწიფო ჯავახიშვილის სახელმწიფო უნივერსიტეტის იურიდიული ფაკულტეტის უკვე მეოთხე კურსის სტუდენტებიც კი ყავს უკვე ამ პროექტში გამარჯვებული ბავშვები. რა ვიცი, მე ვფიქრობ, რომ ამის შესახებ რა დადებით და უარყოფით მხარეები ეგჯობია, რომ ანა მილაპარაკო სახის შესახებ და დიახ. მე უკვე მესამე წელი არის, რაც აღნიშნულ ოლიმპიადაში ვიღებ მონაწილეობას და მინდა ვთქვა, რომ ძალიან ბევრი რამ მომცა ამ პროექტამ. უპირველეს ყოვლისა, საფუძვლიანად, ასე ვთქვათ, გამარკვია საკუთარ და სხვა ადამიანების უფლებებში, მოვალეობებში, უფრო მეტად დამაახლოვა კანონთან, ჩვენი ქვეყნის უზენაეს კანონთან, კონსტიტუციასთან და რაც ყველაზე მთავარია, ამ პროექტმა ჩამოგვიყალიბა ჩვენ, ვთქვათ, მოსარჩელე მხარის, ვთქვათ, პოზიციაში ყოფნის კულტურა, ამასთანავე ჩამოგვიყალიბა საუბრის, ვთქვათ, დებატების და ვთქვათ, მოწინააღმდეგესთან შეპასუხების კულტურა და მგონია, რომ როგორც პროფესიული თვალსაზრისით, ისე პირადი უნარჩვევების გამომუშავების კუთხით ძალიან ბევრი რამ შეძინა ამ ოლიმპიადამ თითოეულ მონაწილეს და თითოეულ ფინალისტს გამარჯვებულს. ქალბატონ მაია, რა სისახავდა პროექტი მიზნად? პირველ რიგში პროექტი ისახავს მიზნად, რომ ბავშვებმა ისწავლონ საკუთარი უფლებები და არა მარტო საკუთარი, სხვისი უფლებების დაცვაც რომ შეეძლოთ და ფიქრობ, რომ მოსწავლეებმა ღირსეულად გაართვეს ამ ყველაფერს თავი, იმიტომ რომ საკმაოდ კარგად ფლობენ უკვე იმ კანონებს და იმ კოდექსის იმ მუხლებს, რომელიც გათვლილია უკვე ადამიანის უფლებებზე და მოვალეობებზე. ისე რომ საკმაოდ სოლიდური ცოდნა და გამოცდილება მიიღეს ამ ბავშვებმა. რამდენად მნიშვნელოვანი იყო თქვენთვის ეს პროექტი? პირადად ჩემთვის ეს პროექტი იყო ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მე ვაპირებ ჩაობარო სამართლის ფაკულტეტზე და ეს ერთგვარი პრაქტიკა იყო ჩემთვის ძალიან სერიოზული და შემიძლია ვთქვა, რომ უკვე დამოუკიდებლად შეგვიძლია სარჩელების და შესაძლებლის დაწერა და მოძიება, ვთქვათ, ჩვენთვის საჭირო
მუხლებისა და კანონებისა, კანონთაკრებულისა და პროფესიული თვალსაზრისით ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის. ხოლო რაც შეეხება დანარჩენ მონაწილეებს და მოსწავლეებს, რომელთაც ვთქვათ, მაინცა და მაინც არ აქვთ ეს სამართლის განხრა არჩეული, არის მნიშვნელოვანი იმიტომ, რომ ისინი, როგორც უკვე ახსენე, სწავლობენ საუბრის, თქვათ, დებატების კულტურას შეიძლება ითქვას და ეს პიროვნული უნარჩვების ჩამოყალიბებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის და სხვებისთვისაც უპირველეს ყოვლისა. ქალბატონ მაია, 40-ზე მეტმა საჯარო სკოლამ მიიღო 45 სკოლა. გაიმარჯვა ორმა გუნდმა, რომლები არიან? ეს გუნდები ფინალში მოხვდნენ: გორის მეორე, მეცხრე, მეთორმეტე საჯარო სკოლა და ექცეულის საჯარო სკოლა. გამარჯვებული გუნდები გახლავთ: გორის მეთორმეტე საჯარო სკოლა, უკვე ტრადიციულად დაახლოებით 4-5 წელიწადია აქტიურობს ლიდერის. და მეტი არც მომავალში და ექცეულის საჯარო სკოლა გახდა ფინალისტი. ფინალისტი კი არა, გამარჯვებული, ფინალში გამარჯვებული გუნდი. მარია მიერა, ანა ზუსტად ერთ-ერთი გამარჯვებული გუნდის წარმომადგენელი არის, რომელიც მეთორმეტე სკოლიდან იყო წარმოდგენილი. რა გადაეცათ გამარჯვებულებს? ეს უნდა აღინიშნოს, სკოლებმა მიიღეს სერტიფიკატები და აქ აქვს ჩვენ სხვადასხვა ნომინაცია გამორჩეული მოსწავლეებისათვის, არის გამორჩეული მოპასუხე წევრი, გამარჯვებული და გამორჩეული მოსარჩელე და მოპასუხე წევრი. ასევე არსებობს ჟიური სიმპატია, ასევე არის, ეს არის იურიდიული ეს მოგეხსენება და საუკეთესო კითხვის ავტორი და ასეც შეკრეთ ყველანი სიგელები და სერტიფიკატებით, მაგრამ ამათი მთავარი საჩუქარი გახლავთ, რომ ეს ბავშვები უახლოეს დღეებში გაემგზავრებიან ბათუმში, საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოში. ჩვენ უკვე წლების პრაქტიკა გვაქვს ამაზე. გასულ წელსაც ჩვენ ვიყავით, აჭარის მთავრობამ საკმაოდ სოლიდური დახვედრა და ძალიან გულთბილი დახვედრა მოგვიწყო და გასაჩუქრეს საჩუქრებით აჭარის ხელმძღვანელობამ, ასევე საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარემ ბატონმა გიორგი პაპუაშვილმა უმასპინძლა ბავშვებს და სამი დღის განმავლობაში ბავშვები იმყოფებიან ბათუმში, ხვდებიან ხელმძღვანელობას, ტელევიზიაში გაშუქდა აჭარის ტელევიზიით ეს პროექტი, ისე რომ ამ ბავშვების საჩუქარი ფიქრობ საკმაოდ დაუვიწყარი სამი დღე, ისე რომ კი. და შეიძლება მართლაც არ აღინიშნოს გორის მერის კულტურის ცენტრის ეს ღვაწლი და ესე თქვით, ესეთი შემოქმედებითი შრომა და ასეთი შესაძლებლობის მოცემა, რასაც იგი გვაძლევს ჩვენ ახალგაზრდებს საკონსტიტუციო სასამართლოში, თქვათ, ყოფნის შესაძლებლობის მოცემით, იგივე აჭარის უმაღლესი საბჭოს, თქვათ, ჩენობაში ყოფნით და უღრმესი მადლობა აი ამ ცენტრს მართლაც, რომ სერიოზული შესაძლებლობა და мотиваცია არის თითოეული ჩვენგანისთვის. ну საჩუქარი იყო ალბათ ისიც ამ ბავშვებისთვის, რომ ესენი ფინალური ტური ტარდება საქართველოს უზენაეს სასამართლოში. ჩვენ გასულ წელს ვიყავით იმ დარბაზში, ჩატარდა პროცესი ამ ბავშვებმა იმ დარბაზში ჩაატარეს პროცესი, სადაც მოხდა ბერბიჭაშვილის, ილია ჭავჭავაძის მკვლელის გასამართლება და ეს დარბაზი უმათ არის გამოცხადებული უკვე და ძალიან დიდი პატივი იყო ჩვენთვის, რომ იმ დარბაზში დაგვრთეს უფლება. ექსკურსია ჰქონდათ ამ ბავშვებს უზენაეს სასამართლო, მთლიანად მოხდა დათვალიერება საკნებიდან ზედა პალატის თემამდე, ისე რომ ეს ჰქონდათ საჩუქრა და პლუს იყო საჩუქარი, რომ პრეზიდენტის რეზიდენცია მოინახულეს ამ ბავშვებმა, ისე რომ საკმაოდ მრავალფეროვანი იყო. კი, და მინდა ამ ბავშვების ღვაწლის აღნიშნო, ვიდრე დავამთავრებთ ამ ყველაფერს, რომ ეს ბავშვები მართლაც აი ურთულეს კაზუსებს უძღვებიან. მე ვიცი, რომ ეს კაზუსები უკვე ისწავლება ჯავახიშვილის უნივერსიტეტშიც და აქაც სწავლობენ მესამე მეოთხე კურსის სტუდენტები, იმას უკვე რასაც პროფესიონალები ჰქვია, იმ კაზუსებს ხსნიან ეს ბავშვები და გამოაქვთ ისე, როგორც მოსარჩელეს და მოპასუხე მხარეს და ეს საკმაოდ კარგად და საკმაოდ ძლიერად, საკმაოდ დიდი გონებით უძღვებიან აი ამ ყველაფერს და მინდა ამ ბავშვებს თითოეულ მათგანს უღრმესი მადლობა გადაუხატოთ, ძალიან კარგი გონიერი ბავშვები არიან. და იქნება შემდეგი ეტაპი, თუ აპირებთ აი სახის პროექტის განხორციელებას და ანა შენი აზრით მაინტერესებს, რას აპირებთ? ჩვენ ვფიქრობთ, რომ სექტემბრიდან ცოტა გავაფართოვოთ ეს პროექტი და ვფიქრობთ, რომ უკვე არა მარტო კონსტიტუცია, ვფიქრობთ, რომ სისხლის სამართალზეც გადავიდეთ უკვე და გქონდეს მასზე კაზუსები და ამაზე თანადგომა გამოგვიცხადეს ჯავახიშვილის უნივერსიტეტის პროფესორამაც და გორის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორობამაც, იურიდიული ფაკულტეტის პროფესორებმა საკმაოდ თანადგომა და გვერდში დგომა გამოგვიცხადეს და ნახოთ
მომავალი გვიჩვენებს უკვე ყველაფერს სექტემბრიდან, ალბათ უკვე დავიწყებთ ამ ყველაფერს. კი. მე როგორც უკვე გითხარით, ვაპირებ სამართლის ფაკულტეტზე ჩაბარებას, მაგრამ როგორც უკვე მომავლის პერსპექტივით სტუდენტი, დიდი სიამოვნებით და ძალიან დიდი ინტერესით დავაკვირდები აი ამ ჩემთვის ძალიან საყვარელი პროექტის მსვლელობას, მთელი სულით და გულით უგულშემატკივრებ რა თქმა უნდა ჩემს სკოლას, მაგრამ ამასთანავე დანარჩენ მონაწილეებსაც და ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ თვითონ დავესწრო ხოლმე როგორც რიგითი მაყურებელი, მაყურებლებთან არა, ჩვენ გვაქვს ამასთანავე რომ ამ პროექტის მონაწილე მოსწავლეები მე წეგან აღვნიშნე რომ გვისხედან იქ უკვე როგორც მოსამართლები, უკვე სტუდენტები, მე-4 კურსის სტუდენტები და იმეც ვიტყოდი რომ ანაც ლაპროს კი მალე მომავალში და პირველ რიგში მინდა რომ მალე ვიბულო ჩო სტუდენტობა ანას, იმიტომ რომ უგონიერესი გოგოში მე ესეთი ბავშვი არ ვიცი. კი, თუმცა მართლაც რომ გამორჩეულია და ალბათ ვიხიათ ანას როგორც უკვე მომავალში მოსამართლეს ამ პროექტისას. ესეთი ძალიან დიდი სიამოვნები და გულის ყურით დავაკვირდები მართლაც ამ პროექტის მსვლელობას და გულშემატკივრებ მთელი სულით და გულით ყველაფერ ამას. ძალიან დიდი მადლობა დღეს ჩვენთან. მე ვაყურებელს რამდენიმე წუთით და მშვიდობები. ახლა ჩვენს ეთერში რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ კი შემოგვერთდებიან ასევე ოლიმპიადის ფინალისტები. ჩვენთან ერთად იმყოფებიან ოლიმპიადის ფინალისტები მარიამ გიორგაშვილი, მეორე საჯარო სკოლის წარმომადგენელი, მარი დავარაშვილი, მეცხრე საჯარო სკოლა, ხოლო ლევან გობეჯიშვილი, ყელქცეულის საჯარო სკოლა. მარიამ გიორგაშვილი და მარი დავარაშვილი არიან პროექტის ფინალისტები, ხოლო ლევან გობეჯიშვილის გუნდი არის გამარჯვებული. ბავშვები, დიდ მადლობას გიხდით გადაცემაში მოგზანებისთვის. რამდენად მნიშვნელოვანი იყო ეს პროექტი თითოეული თქვენგანისთვის? რა სახის გამოცდილება შეიძინეთ და რამდენად გამოგადგებათ ეს ყველაფერი საუმოვლოდ? მოგესალმებით. წელს ჩემთვის ეს პროექტი იყო სადებიუტო და მინდა გითხრათ, რომ ძალიან საინტერესო აღმოჩნდა და ვფიქრობ, მომავალშიც აუცილებლად ვიქნები ამ სფეროთი დაინტერესებული. გარდა იმისა, რომ ეს ყველაფერი აკადემიური გაზრდის საუკეთესო საშუალებაა, ვფიქრობ, პროფორიენტაციის ერთ-ერთი ყველაზე კარგი მაგალითია დღესდღეობით ჩვენს ქალაქში და არა მარტო ჩვენს ქალაქში. ამასთან ყველაფერი ეს იყო ჩემთვის უდესი გამოცდილება კომუნიკაციის შესწავლის ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება და მეგობრების გაჩენის კიდევ ერთი მაგალითი. მოგესალმებით, ჩემთვისაც ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ამ პროექტს, ჩემთვისაც სადებიუტო იყო. წელს პირველად მივიღე მონაწილეობა, ცოტას ხელავდი, თუმცა ძალიან დიდი გამოცდილება მივიღე ამ პროექტისგან. ამ ერთი წლის განმავლობაში მომიწია როგორც მოსარჩელე, ასევე მოპასუხე მხარეში ყოფნა და ამ ყველაფერმა კიდევ უფრო გამიზარდა ჩემი ინტერესი იურიდიული სფეროსადმი და სერიოზულად დამაფიქრა, რომ გავყვე ამ სფეროს და მომავალ წლებშიც ვაპირებ ამ პროექტს აქტიურად ჩართვას. მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. მე მეორე წელია მონაწილეობ ამ პროექტში. რა ვიცი, ამ პროექტმა განვითარა კრიტიკული აზროვნება პირველ რიგში, მასწავლა სად თავდება ჩემი უფლებები და სად იწყება სხვა ადამიანების უფლებები. ამ პროექტის ფარგლებში და ჩვენი კაზუსების მეშვეობით ვისწავლე საქართველოს კონსტიტუციის ძალიან ბევრი მუხლი, სამოქალაქო კოდექსის, სისხლის სამართლის კოდექსის, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია მეგობრების გასაჩენად და ძალიან მნიშვნელოვანია იმიტომაც, რომ შეიძლება შეგვეძლება დავათვალიროთ უზენაესი სასამართლო ის ცნობილი დარბაზები, სადაც უამრავი ცნობილი საქმე არის ჩატარებული. ვფიქრობ, ძალიან ბევრ ადამიანს დაეხმარეს თავისი მომდენო პროფესიის გაჩევაში, მაგრამ მე უფრო სხვა მხრივ ვაპირებ განხორციელებას. რამდენად აგეხმარებათ სამომავლოდ შეძენილი ცოდნა პროექტის საშუალებით? დასაკვირველია, პირველ რიგში ეს პროექტი, როგორც უკვე აღნიშნეთ, სამართლებს კრიტიკულ აზროვნებას, კრიტიკულ სიტუაციებში საღი მსჯელობის უნარს, ამიტომაც ვფიქრობ, იმ შემთხვევაში თუ არ გავყვები ამ სამართლის კუთხეს, დამეხმარება ყველანაირად, რადგან შემეძლება კრიტიკულ სიტუაციებში საკუთარი უფლებების დაცვა, სხვისი უფლებების დაცვა და ამ პროექტმა კიდევ უფრო გამარკვია სამართლებრივ ნორმებში და დასაკვირველია, ამას გამოვიყენებ მომავალში აქტიურად. მე პირადად პროექტმა პირველ რიგში შემაყარა საქართველოს კანონმდებლობა, რამაც უფრო გამხადა პატრიოტი. როგორც ჩემო მეგობარმა აღნიშნა, მასწავლა სად იწყება და სად მთავრდება ჩემი და სხვისი უფლებები და მან დამაინტერესა ეს სფერო უფრო მეტად, რამც შემდგომში სავარაუდოდ განსაზღვრავს ჩემს მომავალ პროფესიას, გამომდინარე იქიდან რომ ვფიქრობ, იურიდიული სფერო იქნება ჩემი
მომავალი პროფესია. ამ პროექტმა მომიტანა ის, რომ შემიძლია ახლა არა მარტო ჩემი, არამედ სხვა ადამიანების უფლებების დაცვას შემიძლია დავეხმარო მათ, ისეთ საკანონმდებლო საკითხების გადაწყვეტაში, რაც უკვე ჩემთვის ცნობილია, ცნობილია ამ პროექტისგან და ძალიან დიდი მადლობელი ვარ ამ პროექტის სათქმამდე, როგორც უნდა ჩემო. ესე იგი, პროექტში მონაწილეობა მიიღო 45 საჯარო სკოლამ გორის მასშტაბით. Და ფინალში გადავიდა მხოლოდ 4 სკოლის წარმომადგენელი გუნდები. აი ეს ყველაფერი რამდენად მნიშვნელოვანი არის თქვენთვის, როდესაც ამდენში არჩევენ მხოლოდ 4-ს. და შედიხართ თქვენ. ძალიან მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, ეს კიდევ ერთხელ განახევს, რომ ყველაფერი იწყება იმით, რომ დავიშრომო ძალიან ბევრი, რადგან არ არის ძალიან ნადული ამ პროექტში მონაწილეობა. Ну, გაუსები ძალიან რთული გაუსებია, მაგრამ ჯგუფურად ყველაფერს ლოგიკურად თუ დაუკვირდებით, ყველაფერს თუ განვითარდებით, შეიძლება გამოცდილებებზე დაყრდნობითაც ძალიან ადვილი ხდება მუშაობა და უკვე ყველაფერი ადვილი ხდება. მინდა აღნიშნო, რომ ეს პროექტი მიმდინარეობდა საკმაოდ კონკურენტუნარიან გარემოში და მე და ჩემს გუნდს პირადად დაგვანახა დამარცხებაც და გამარჯვებაც, რამაც კიდევ უფრო მეტად გაზარდა ჩვენში ბრძოლის უნარიანობა. პირველ რიგში ეს იყო ძალიან დიდი სტიმული, როდესაც პირველივე წელს ჩვენ მოგვიწია და დავძლიეთ სირთულეები და გავხდით ფინალისტები. ეს ასაკურველია იყო დამსახურება ჩვენი ჯგუფური მუშაობისა და ამ პროექტმა კიდევ ერთხელ დაგვანახა თუ რამდენად მნიშვნელოვანია გუნდურობა წარმატების მიღწევაში და კიდევ ერთხელ დაგვანახა თუ რომ არასოდეს არ უნდა დანებდეს ცხოვრებაში და მუდმივად უნდა იშრომო და იბრძოლო. თქვენ ასევე გადმოგეცათ სხვადასხვა სახის პრიზები ამა თუ იმ ნომინაციაში და აი ამ შესახებაც რომ მოსაუბროთ. მე საუკეთესო კითხვის ლავი, ანუ ამ ჯილდო მოიპოვა როგორც საუკეთესო კითხვის ავტორი, მაგრამ ჩემთვის ყველაზე დიდი საჩუქარი ეს არის ის, რომ მომეწა საშუალება დამეთვალიერებინა უზენაესი სასამართლო პრეზიდენტის სასახლე, რაც ძალიან ლამაზია და მაქვს შანსი ასევე და აუცილებლად წავალ ბათუმში საკონსტიტუციო სასამართლოსა და უზენაესი ანუ საბჭოს დასათვალიერებლად, რაც ძალიან კარგია და დიდ მადლობას ვუხდი, რა თქმა უნდა, გორის მერის კულტურისა და ახალგაზრდობის ცენტრს. ფიქრობ ყველა იმ პრიზთან ერთად, რაც ჩვენ ამ პერიოდში მივიღეთ, ყველაზე მეტად აღსანიშნავია მოგზაურობა უზენაეს სასამართლოში და პრეზიდენტის სასახლეში ვიზიტი და შემდგომში უკვე ბათუმის ტური, რისთვისაც ასევე მინდა დიდი მადლობა გადავხადო ქალაქ გორის მერიას და კულტურის ცენტრს. ვეთანხმები ჩემ მეგობრებს, მართლაც ყველაზე მნიშვნელოვანი პრიზი ის იყო, რომ უზენაეს სასამართლოში და პრეზიდენტის სასახლეში ჰქონდა ექსკურსია და უზენაეს სასამართლოს ერთ-ერთ დარბაზში ჩავატარეთ იმიტირებული სასამართლოს სკოლის მოსწავლეებმა, რაც ძალიან დიდი სტიმულია ჩვენთვის, ასევე მოგვეცა შესაძლებლობა გონახა ისეთი ისტორიული დარბაზი, სადაც გაასამართლეს ილია ჭავჭავაძის მკვლელი, რაც ძალიან ისტორიული დატვირთვის იყო, ასევე მოგვეცა შესაძლებლობა გონახა ილიას მედალიონი და სხვა ღირსშესანიშნაობები სამართლის მუზეუმში. ესე იგი, რა იქნება მომდენო ეტაპი, რას აპირებთ აი ამის შემდეგ? აი ამის შემდეგ მე ძალიან კიდე სანამ სკოლას დავამთავრებ, ძალიან დიდი დროა მქამდე, კიდევ ბევრჯერ მივიღებ მონაწილეობას ამ პროექტში. აზრი არ აქვს, გავიმარჯვე თუ დავამარცხდები, მაგრამ მთავარია მონაწილეობას მივიღებ და რა ვიცი, მედია რომ ბევრ რამეს კიდე გადამაწყვეტინებს და დავამფიქრებს ბევრ საკითხს. სკოლის დამთავრების შემდეგ ესე იგი არაპირებ ხო ამხრივ? გამომდინარე იქიდა, რომ ჩემი სასკოლო ცხოვრება ჯერ არ დასრულებულა, ფიქრობ და დარწმუნებული ვარ, რომ მომავალ წელსაც ვიქნები ამ პროექტის აქტიური წევრი, ვიბრძოლებ უფრო მეტისთვის და შემდგომში უკვე ჩემი პროფესიული ცხოვრებაც ფიქრობ ამ განხრით წავა აუცილებლად. მეც მსგავსად ფიქრობ, როგორც უკვე აღნიშნე, მომავალ წელსაც ვაპირებ აქტიურად ვიყო ჩართული ამ პროექტში, თან უკვე უფრო დიდი გამოცდილება მაქვს, უფრო მეტი დიდი სტიმული და გავაგრძელებ აქტიურად მონაწილეობას. წარმატებებს გისურვებთ თითოეულ თქვენგანს, მადლობას გეკითხით, რომ მოხვედით დღეს ჩვენს გადაცემაში, მე კი მაყურებელს ამ შაბათამდე ვემშვიდობები ნახვამდის.